ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მოგესალმებით. მაღაზია და ქსელი კალიბრის ერთგულ მომხმარებლებს. მინდა ყველაფერი კარგი გისურვოთ და დღეს მინდა შემოგთავაზოთ გამომდინარე წინა ვიდეოდან, თუ გახსოვთ თქვენ, შევადარეთ ერთმანეთს ბრენდული გაზოგადამტანი და ინერციული სისტემები. ერთი იყო ბერეტა, მეორე იყო ბრედა. და რა შედეგებიც იყო ალბათ გახსოვთ ვიდეოდან. დღეს კიდე გვინდა ანალოგიური ტესტი გავაკეთოთ, ოღონდ ბიუჯეტურ სანადირო გლულულიან თოფებზე. მოდი ისიც ავთქვათ, რატო დავიწყეთ საერთოდ ამ თემაზე ლაპარაკი, რომ მოთხოვნა იყო და ამ მოთხოვნას დაინტერესდა ბევრი, ხო და ძალიან ბევრი კითხვები შემოვიდა, ძალიან ბევრი ასე თქვათ გაურკვევლობაში იყო, რომ რატო, მიუხედავად იმისა, რომ ვფიქრობ, რომ ძალიან სრულყოფილად აიხსნა და მით უმეტეს ვიდეოს დაემატა კიდე ამ ყველაფერს. მონტაჟის გარეშე ვიდეო დაემატა ამ ყველაფერს. მაინც იყო ზოგმა რაღაცა ესეთი კომენტარი გააკეთა, რომ მოკლედ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ გავუკეთებინა ანალოგიური ტესტი, ოღონდ ბიუჯეტურ სანადირო თოფებზე. ეს თოფები ჩვენ მაღაზიაში ღირს 1500 ლარი. არც ისე ძვირია და არც ისე იაფია, მაგრამ ითვლება ბიუჯეტურია რაღაც. ასეთი იარაღიდან სრულყოფილი ნადირობის შეტარება სრულად შესაძლებელია. უბრალოდ გათვლილი არის ეს იარაღი იმ კატეგორია ხალხზე, რომლებიც შეიძლება არაპროფესიონალი მონადირეები არიან, ისეთი აქტიურად აღარ ნადირობენ, მაგრამ ნადირობა უყვართ მაინც და წელიწადში 2-ჯერ 3-ჯერ თუ ინადირებენ, თუმცა პროფესიონალი მონადირეებიც ძალიან კარგად ინადირებენ ასეთ თოფებით და ახლა დღევანდელი ტესტიც გვაჩვენებს. მოკლედ მარლენს მინდა ვთხოვო, რომ ეს ვაზნები გადავიღოთ. ეს ვაზნები გვაქვს მაღაზიათა კალიბში დიდი რაოდენობით არის და მოკლედ შეგიძლიათ რომ მობრძანდეთ და შეეძინოთ. დავიწყებ სტერლინგის ეგრეთ წოდებული ჟარგონულად ჟაკნიდან 30 გრამიანი ჟაკანია, აი ესეთი ფორმის არის. დავიდან. დიახ. მეორე არის 4.0, ეს არის ფინთიხი, კარტეჩი იგივე, 35 გრამია, 4.5 მმ-იანი სიმსხოსია. ეს არის 24 გრამიანი 9 ნომერი, ანუ ქათამზე და მწყერზე სანადიროდ გამოიყენებს ხოლმე ბევრი. 28 გრამიანი 9 ნომერი საფანტი და 34 გრამიანი 2 ნომერი საფანტი. ტესტის შინაარსი შემდეგში მდგომარეობს, რომ დავიწყებთ დაბალგრამიანი ვაზნებიდან, ინერციული სისტემიდან და გაზოგადამტანი სისტემიდან. თუ როგორ დაამუშავებენ 24 გრამიანს, მე ავწევთ გრამარს 28 გრამზე, ავწევთ გრამს 34 გრამზე და თვალნათლივ გამოჩნდება, თუ როგორ იმუშავებენ ეს ტოფები, აი ამ სხვადასხვა გრამაჟის ვაზნებზე. ერთი წუთი ბოდიში მე მომეწურა თქვენი იდეა, ბოლოს შერეულიო. ანუ აცაბაცად ჩავდოთ. მე ბატონო, მე აურევთ, გვაქვს საშუალება. აცაბაცად და მოვსიჯოთ მარტო. არეულად ჩავალაგებთ თემელი, ხო, რა თქმა უნდა, ეს მაქსიმალურად ნადირობასთან მიახლოებული სიტუაცია შევქმნათ, რომ მე რომ მემართება ხოლმე ჯიბეში რაც მომხდება რომ ვისვენ. ყველას ვალაგებ, ხო. აი ეგრე. კარგი, ესე იგი, ეს იარაღი თოფებზე რა შეეხება? აკრაშის ფილმის. ეს გადაღებული. გადაღებული გვაქვს, კიდევ ეს არის. გატესტილი ეს თოფები ადრე, მაგრამ ახლა შედარება არ გავუკეთებია. ეს არის აკდაშის ფილმის მოდელი არის ვულკანი და AK-212S-ია ეს მოდელის დასახელება. ხო. ეს თოფი არის ეს აღარ მახსოვს ინერცია. ეს არის ინერციული სისტემა, კი ბატონო. ვულკანი. დავუწყდით კიდე რომ ინერციული სისტემა თქვენთან ერთად. კი ვიცი რომ ინერციული სისტემა, მაგრამ გადამოწმებას წინ არაფერი დგას. ჰიბრიდული ვერსია. ჰიბრიდული ვერსია წინა გზამბა რა. კი ბატონო. და 2 წიაგით არის, არ არის დგუში. მეორე კი გვაქვს აკდაშის მოდელი კუტანი AG-212S. ეს უკვე გვაქვს გაზოგადამტანი სისტემით. აგერ ბატონო, დგუში. შევუდგეთ ტესტებს და დავიწყოთ, მე მგონი ჯობია რომ 24 გრამიანი ვაზნებიდან დავიწყოთ. თუ გაქვთ რამე შემოთავაზება სხვა? არა, არანაირად. დავიწყოთ დაბალი გრამაჟობიდან და ავიდეთ ზევით. კი ბატონო. პირველი ინერციული სისტემა. მე მოვემზადებით თქვენს ნებართვით
კი ბატონო. დავიცავ ყურებს. ეს არის 24 გრამიანი, დიახ. 9 ნომერი. რაში გამოიყენება 24 გრამიანი ვაზნები? ქათამი, მწყერი, კაი წყალზე მცურავი, წყლის ქათამი და ტყის ქათამი და რავი. კაი მსროლელის ხელში თავნა დააყოლო, ხო? ხო, კაი მსროლელის ხელში, კი ბატონო. მაგდაშის ვულკანი მოდელი აკა 212S. ინერციული თუ გაზო? ინერციული სისტემა. ინერციული, წავიდა. მიბჯენის გარეშე თავიდან. დიახ. ვა, ყველა დაამუშავა. მე შევენივრად. ვა. არ მოვილოდ. მიბჯენის გარეშე იყო, თან არ დაგავიწყდეთ. დიახ. ხო დაინახეს პრინციპში უბრალოდ. კი ბატონო. 24 გრამიანები. ეს არის ახალი თოფები, ნამუშევარი თოფები არ გეგონოთ ბიჭებო და გოგოებო. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ეს ონლაინ მაღაზია, სადაც ყველაფრის შეძენა შეძლებთ. აქ ფართო არჩევანია: ტექნიკა, სახლი, ეზო, დეკორი, მშენებლობა და რემონტი, სპორტი, მოგზაურობა, სოფლის მეურნეობა, ბავშვთა სამყარო, წიგნები და საკანცელარიო ნივთები. მოკლედ, არჩევანი დიდია. და კიდევ 10-50 ლარიან ვაუჩერს გავათამაშებ. ყველაზე მეტი კომენტარი ვისაც აქვს დაწერილი ჩემს არხზე. ეხლა ავიღოთ გაზოგადამტვენი, ამას დარწმუნებული ვარო. ესეც გადატანის ინტორინაცია თუ გადატანა. ეს გადატანის, მაგრამ მაინც არ მოველოდი რა. ხო არა. ხო, პრინციპში ხალხში არც არსებობს ჯერ ეს ტოპები, არა? კი, ჯერ არ აქვს ისეთი პოპულარული. ანუ დატესტილი არა აქ ხალხს რა. ხო, ხალხში უფრო აი როგორც მოთხოვნადი არმსანი, ატანეო, პარაგონი, მასაი მარა და ამ დაირა. არის ის ხალხმა უბრალოდ ეს ამბავია რა. ჩვენი მიზანია რომ გავასწროთ მეტი და არაფერი. რუსთავზე დიდი ქარხანაა. მოდელი AG 212S გაზოგადამტვენი სისტემით. კუტანი. ისე 24 გრამიანები, ისე 24 გრამიანი. ისე მიბჯენის გარეშე. ერთი შეფერხება. მეორე შეფერხება. მესამე შეფერხება. დაიჭირა მასრა. გასაგებია. მოკლედ ტესტი ვერ გაიარა. არა, ერთხელ კი უცადოთ. ერთ შანსი კიდე მივცეთ თქვენ ისე. ხო, კარგი. ისე ეხლა 24 შეიძლება რომ გრამიანები. მიბჯენით გააკეთო? ეცი რა არის, მოდი გეტყვით ერთ რამეს, რომ ხშირად არის ხოლმე რომ ჭირდება რამდენიმე ვაზნის გასროლა, რომ სისტემა მოჯდეს, ანუ სულ ახალი თოფებია და მოგეხსენებათ ჭირდება. გავიგე, მაგრამ მე მეორე მომენტი მაქვს რა, კაცო, ისიც ესეთი იყო. ხო, მაგრამ იმას არ დაჭირდა. იმას არ დაჭირდა. მოდი ნიბჯენით გაისროლე, ყველაზე საინტერესო ეგ იქნება. ჯერ ასე ვცადოთ. სროლის წესია ისე. მართალი ხარ, ჯერ ახლა მიბჯენით ვცადოთ, აბა. იდეალურად დაამუშავა მაგ შემთხვევაში. ახლა ისევ ვცადოთ. როგორი აზრი ვოლიერებს ხოლმე ხალხში, ინერციულ სისტემას თუ არ მიებჯენო, ისევ ჭედავსო და აგერ. დიახ, აი პირიქით. გაზოგადამტვენი იყო და ანუ ჩვენ მითებს ვამსხვრევთ, ასე გამოდის რა. კი ბატონო. მიბჯენის გარეშე მინდა ვისროლო ისევ 5 წელი. უბრალოდ ერთსაც დავამატებ, მე არ ვიცი მიბჯენის გარეშე რატომ უნდა ისროლოს ვინმე ტოფი, მაგრამ მაინც თქვენ იმას ვითვალისწინებთ რა, თქვენ აზრებს და მაგიტო. ნუ მიბჯენის გარეშე არ მოსწონს სამთებს რა. კი ბატონო. აუ, კარგი რა იქნებოდა ისე, ის ორი ხო გაჭერდა და ის სამი ბოლოს მიბჯენით რომ გაგესროლა თუ გააკეთებდა თავის საქმეს. ეგეც ვცადოთ. ვცადოთ. უყურეთ, იგივე თოფია და ეხლა კიდე რომ დარწმუნდეთ რომ ეს მართლა გაზოგადამტვენი სისტემაა, თქვენთან ერთად აგე მარლენ მოდი. ვანახოთ ხალხს რომ ეს რამე მაქინაციებს რაღაცას რო არ ვიგონებთ რა.
კი ბატონო. თან როგორ გალამაზდა? ხო, აგერ დგუში. დიახ. ანუ მამა ყორი ვისროლოთ მხრიდან და დანარჩენი ისე? ორი დაბლა ხო ჩამოწე, ხო ვერ გააკეთა თავის საქმე. მე მიიდე მხარზე და რას იზავს, აბა ვნახოთ. კი ბატონო, ეგრევ სინჯოთ. ისევ გასროლა მოხდება. არა? აი ხა მიიდე. იდეალურია გაგიდა რა. თავის საქმეს აკეთებს თუ მიირევთ ხარზე მოკლედ რა და ჩემი რეკომენდაციაც იქნება რომ ნუსეთობს ნუ გაისურვეთ ხარზე მიუდებლო და არასასიამოვნო მომენტია რა. და რატო უნდა ესროლო? კი ბატონო. კაი, გადავედით შემდეგებზე. მადლობა პატიცემულო, აი ეს გასათვალისწინებელი იყო რა. ხრიდან 24 გრამიანს ამუშავებს. ახლა ჩვენ ძალიან მართლები ვიქნებით, აქვე შეგვეწყვიტა ეს ტესტი, იმიტომ რომ 24 გრამიანს დაამუშავა, 28 გრამიანსაც დაამუშავებს და 34-იანსაც, მაგრამ სახეზე გატყობთ მაყოფილობას, ვიწყებთ მეორე განყოფილებას და მომისმინეთ. მე როგორც ხვდები, ხო? რაც ვერ გააკეთა ბერეტა 100-მა, ხო? ხო, ნუ ვერ გააკეთა ფაქტი. ხო, ის ვერ გააკეთა, ვერ ხარ. მაგრამ მაშინ მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს რომ ბერეტაა და ბოლო-ბოლო, მაგრამ არა. არც ლაპარაკობთ. ჩვენ არც მიგვიდია. ის არ არის გათვლილი დაბალმოხტიანობას დებზე. უბრალოდ ეს რაც ამან ამ წუთში შეძლო ამ იარაღმა, ის ვერ შეძლო 100-მა 24 გრამში. კი ბატონო, თან ფასით ყოფ რამ ხელად ნახე. გრამიანი ვაზნებით ზოგადად არ არეკომენდირებულია ამისთვის, ვინაიდან უფრო რეკომენდირებულია ორლულიანი სანადირო. რა თქმა უნდა. შესაბამისად, თუ მოგხვდებათ ხელში და გექნებათ ეს სახარჯი მასალა, არ იქნება პრობლემა რა. ფასი 100-1500 ლარი ხალხო არ დაგავიწყდით რა. ერთის და მეორეც. მე იმის თქმა მინდა რომ ორივე იდეალურად მუშაობს 24 გრამზე და დანარჩენებს ახლა ნახავთ რა. მე ამ თოფს აღარ ვიშორებ მხრიდან და გადავედი 28 გრამზე, აგერ თქვენის ნებართვით. 28 გრამი 70 მმ-იანი ვაზნაა, 9 ნომერი 28 გრამი. ნუ ეჭვიც არ მეპარება რომ იმუშავებს. 3-3 ჩადე. არა. იყოს 5 და მამუკამ როგორც მითხრათ ახლა ისე ვიზავ რა. უყურეთ თუ ეს გადაწერა გაისროლა, თუ არა მხარზე მივიდეთ მე. 24 გრამი, 28 გრამი უკვე მიბჯენის გარეშეც გაისროლა უპრობლემოდ ხალხი. კი ბატონო. ყველა კითხვას პასუხი გასცა. პასუხი გაეცა. ეხლა ავიღოთ ჩვენ ინერციული სისტემა, რომელიც წონაში ცოტა მსუბუქია ვიდრე გაზოგადამტენი სისტემა. და ერთიც მინდა დავამატო ხალხო. ერთ-ერთი ჩვენი გამომწერის კომენტარი იყო, ნუ ისე წამკბინა რომ იარაღი ხელში არ უნდა გაკავებინოს ადამიანმა ვაზნა დაგჩაო თოფში, მაგრამ უსაფრთხოების წესი ის კი არ არის პატიცემულო, ვაზნა რო დაგჩება ლულაში. უსაფრთხოების წესი ის არის რომ დაგჩება და რომ შეამოწმებ და რომ ნახავ რომ მართლა ვაზნა ყოფილა შეინთ. ეს გაითვალისწინეთ, ეს ბევრი სხვაობა ამაში, ბევრი. მოკლედ ისევ მხარზე მიუდებლად 28 გრამი და ვიცი რომ ამასაც უპრობლემოდ რა. კი ბატონო, გადასარევად. არ არის ეს თოფები ვიღაცის საქილიკო თოფები რა. ეხლა აურიოთ და მასე დავტესტ. რა მინდა გითხრა კიდე დააკვირდი, სულ ამაზე ვახმე საუბარი ნახე. მასრის ამსხლეტი ღილაკი არ დაზამბარებული. დიახ, აი რა კაი არის რა. აი. ეგეც გათვალისწინებულია თურქებს და მე ეს თოფები ჩვენ განხილული გო ხალხო რავი. მე მგონი არის განხილული დაწვრილებით, დაშლილი და აწყობილი და სროლებით პირველად გავაკეთეთ. ბენელი ინერცია სისტემაზეა, ამსხლეტი კბილი არის დაზამბარებული, სოლოკარ 18-3 მოყვება 5 ჩოკი 5 ჩოკია საერთოდ ხო? საი მოყვება? ხო, აღარ გახსოვს ახლა ჩვენ და რავი, გასროლით იდეალურად ისვრის და რავი, დანარჩენს კიდე თქვენ თვითონ ნახავთ რა. 3, იმიტომ რომ გუშინ რო გავყიდე იმას 3 საგანო მეტი არ ქონა. ხო, 3 შეიძლება 3 ხო, მოყვება. 1 3 მამუკა, ანუ იყიდება ეს თოფები, ხო? კი, რა თქმა უნდა. პოპულარიზაცია დაუშვათ როგორც არმსანსა და ატანეოშო. ამას უფრო ნაკლები აქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა უკვე ამ ტესტებმა და ზოგადად ამ განხილვამ აჩვენა ის, რომ ეს მართლა ის არის, რასაც ვთავაზობთ. გამოსადეგი, უტყუარი და ბიუჯეტური, თან ბიუჯეტური. ერთ-ერთი მე როგორც ხვდები, მეგობრებო, ამ თოფებს უბრალოდ დრო სჭირდებათ, რომ ბაზარზე თავი დაიმკვიდრონ, ხალხში ასე ვთქვათ, გაჯერდეს და მე თვითონ გამომწერებმა უნდა გვითხრათ
ივარგა თუ არ ან ივარგა. ვის გაქვთ რო გითხრათ როგორ ხმარობთ აგერ ჩვენ ვისვრით და ყოფილები ვარ და იქიდან თქვენ გაქვთ და რაღაცა ყოფილობის გზნობა გაქვთ ამ პირიქით მოგწონთ რა ვიცი მოგწერეთ მოკლედ რა არა ჯერჯერობით უკმაყოფილო მომხმარებელი ამ მიმართულებით არ ყოფილა არ ჩვენ არ ყოლია სხვადასხვა მაღაზიაში მაღაზიაში არ ყოლია ამ მოდელებს არ ამ ქონია მოდელს არ ყოლია მაგრამ ის რომ აი დაუშვათ ვიძახი როგორც არმსანთან შედარებით უფრო ნაკლებად იყიდება იმიტომ რომ ბაზარზე არ აქვს დამკვიდრებული თავი და ჩვენი Z მოდელი გამოსდა მაგას ემსახურება რომ ხალხს გავაცნოთ ეს რო არსებობს რა აი მოდი ავურიოთ ახლა რა არეული ვარიანტით 24 გრამიანს ავიღებ 1 სალს 2 სალს აქაც ავიღებ 2 სალს 28 გრამიანს აი 28 გრამი 24 გრამი ეს არის და ავიღოთ 34 გრამიც 2 სალი მაგრამ 6 არ წავა 6 არ წავა და თითო ჩაალაგე შენ თვითონ და ბატონო, თითო-თითო ყველა წავა. გამოგივა აბსოლუტურად ხო ჟაკნიან იმიან ესეც აური ფინდიხიანა კი ბატონო და ესეც ფინთიხი მეტი რაღა აურიო რა ვიცი ყველაფერია შენ ხო და მიდი წავიდა ბრმა დვალაგებ ჯიპში ჩაი ანუ არ უყურებ. პირობითად და არიცი ხო არ ვალაგებ ეს და არ უყურებ ხო და ნუ ეხლა ადამიანურად ისროლე მიბჯენი და იმი ხო მიგჯენით რა თქმა უნდა ხო ხო როგორც წესია რა აბა გასროლა ბიჭებო გადასარევად ეგ ვინ იყო რავი მეტი რაღა უნდა ხნას ეგ ვინ იყო გაზოგადამტენი იყო ხო ესო გაზოგადამტენი გადამტენი სიმართლე რო გითხე ეჭვი არც მეპარებოდა რა ხო არც მე ჩაღია არც მე 1 2 1500 ლარსები დაგინა კაც ეს ფინთიხი და ეს ჟაკანი რავი მეტი რა უნდა მოვთხოვთ ისე ვისი აი არ აურდაურევ გიყურებთ თქვენ ლამაზ და ჟუჟუნა იცი თვალებში როგორ და ქერი ჰაერში აყარე და თვითონ ჩალაგდეს რა ეგ უკვე ეგ მასტერ სოჯა არა მაგრამ ვალე გვექნება მაგ მე განახეთ ეს მასტერი ასეს მხარზე მივიჯენ თქვენ ხო ხო სტემართით და თავისთავად წარმოუდგენელი თან როგორ სწრაფად ტენის დამუყამებ ხო მე დავაკვირდი რომ ავტომატივით არის რა კაი ტემპი აქვს უცბად აი თითი მაქსიმალურად ჩქარჩქარავ ქენ და ასრებს რა გადასარევი არის კარგი მოდი ახლა შევაჯამოთ ეს გადაცემა და ამით მოდი სანამ შეაჯამებ ერთ გადაცემას ხო ერთი შემარცხინე ერთი და ეგ იქნება რა კაი მიდი აბა რა გინდა რომ გააკეთო მასრას გინდა რომ მოარტყა მან თუ ვერ გამოჩნდება, დადებ რავი. ახლა რანაირად დადებ აბა ამას დავდებ და ავისწრი ზევით აი ესე ჩემო ძმაო გამოჩნდება ალბათ ეგ გამზიანდა? შემთხვევით მოგიხდა კარგი მეორე ვქნათ აბა აღარ გელაპარაკები რა მოკლედ რა საზაგელიო ხო საზის ღარიბს როლელი ხარ აუ მე მაგრამ მომეწონა მართლა რა სუბუქიც არ და კარგად უბრახუნებს მა 1500 ლარად ხალხო რა ვიცი ეს არხი მონადირეებისაა Adventures Live Geo მაქვს სასიამოვნო სიახლე ჩვენი არხის ერთგული მაყურებლებისათვის, მონადირეებისათვის და არა მარტო თქვენთვის. პრემიუმ ხარისხის ძაღლის საკვები იტალიიდან, Top Premium. უკვე საქართველოშია. Super ფასად. შეარჩიეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი Happy Pet G-ზე, შეიყვანეთ პრომოკოდი Marleni და მიიღეთ ფასდაკლება. ან დარეკეთ ნომერზე 206 09 და გამოიყენეთ პრომოკოდი Happy Doggy. კვებე სიყვარულით. ირაკლი, ფაქტიურად ორივე თოფს იდენტური ფასი აქვს და იდენტური შეფასება დაიმსახურა მე ესე წარმოვიდგენია. ფასი რა არის შემახსენე? 1500 ლარი. 1500 ლარი. სად უნდა შეიძინოს? მაღაზიად ექსელ კალიფში, როგორც თოფები, ისე ვაზნები, რომლებიც გამოვტესტეთ დღეს. ნებისმიერ მაღაზიაში შეძლებს ადამიანი ამ თოფების. ნებისმიერ მაღაზიაში, მაღაზიად ექსელ კალიფში, ნებისმიერ ფილიალში შეგიძლიათ რომ მოითხოვოთ ეს თოფები და შეიძინოთ. წარმოებელი ვინ არის? თურქეთი არის? თურქეთია მწარმოებელი, აგდაშის ფირმა არის. ინერციული სისტემას ქვია, გაზოგადებული სისტემას ქვია კუტანი, მოდელი AG212S, ინერციული სისტემას ქვია ვულკარი. მოდელი არის AK212S. მოიცა რა ქვიაო? ვულკარი? ვულკარ. მე რატომ თავიდან ვულკანი მეგონა? მე ვულკანი მეგონა უფრო. კაი, იყოს ვულკარი იყოს. ინერციული სისტემა, ბენელი ინერცია სისტემა და ტიპიური
გაზოგადებითი სისტემა. შემოგევლე. კარგი. მოკლედ, მეგობრებო, სანამ ჩვენ ვლაპარაკობთ, როგორც ყოველთვის ჩვენი ტესტები სრულდება ისე, რომ მაღაზიათა ქსელი კალიბრი არ ანაგვიანებს გარემოს და ასე ვალაგებთ ხოლმე ჩვენს ნასროლებს და თქვენც იგივეს მოგიწოდებთ, მეგობრებო, იმიტომ რომ იმ ტერიტორიებზე, როგორც წესი, სადაც ჩვენ ტესტავთ ხოლმე იარაღებს, საშინელი მდგომარეობაა ხოლმე მერე და ძალიან აქტიურად დაასუფთავეთ ხოლმე და კარგად იყავით. ჩვენი არხის მხარდამჭერები